Ilia meore zelodebian dres mosწავლე ახალგაზრდობის სასახლეში პატრიარქის სასახლეს აკურთხებს დღეს შენობის რეკონსტრუქციიდან 155 წელის შესრულდა საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით რამდენიმე ღონისძიება იგეგმება ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. Უკვე ნახევარ საუკუნეზე მეტი არა რუსთაველის გამზირზე მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლე არსებობს. ეს შენობა ძალიან ბევრ ისტორიას ინახავს. Სწორედ ამ აივანზე 1946 წელს ცნობილი ქართული კინოფილმი „ქეთო და კოტე“ გადაიღეს. Პირველი შენობა სხვათაშორის 1802 წელს იყო აშენებული. იმ შენობაში პირველი მთავარმართებელი ციციანობით, ანუ ციციშვილი, ეს ეკეთებოდა. შემდგომში 1807 წელს მოხდა მეორე რეკონსტრუქცია ამ შენობის, მანამ სანამ ამ სახეს მიიღებდა. Ეს ხას 21 წლის 21 თებერვალს საქართველოს თავდაცვითმა კრებამ მიიღო საქართველოს პირველი კონსტიტუცია და ერთგვარად ჩვენ აბრაკამ. ამ დარგაში გამოვიდა პროტესტის ნიშნად დელეგაცია, საქართველოს დელეგაცია, რომელმაც სწორედ აი ამ დარგაში აღიარა საქართველოს დამოუკიდებლობა 26 მაისს. ამ დარბას უამრავი სტუმარი ახსოვს. სხვათაშორის მინდა ვთქვა, რომ ის სტუმრები ყველაზე დიდი ოდენობის არიან მოსულები, სწორედ ბავშვების როცა იყო სასახლე, მაშინ პიონერთა სასახლე, დღეს მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლე და ხვალაც ველით სტუმრებს. ჩვენ ძალიან მადლიერები ვართ ამ შენობის. ამ შენობაში ხდება არაჩვეულებრივი რამ, სადაც ბავშვებია, იქ ყოველთვის ოქროს ხანაა. დღესაც ოქროს ხანა გვაქვს და გვინდა რომ უკეთესი იყოს რაც თავარია ბავშვებისთვის.